დაჭრის ფაქტი ბათუმში, ფსიქიკური ჯანმრთელობისა და ნარკომანიის პრევენციის ცენტრის ეზოში გასტროლის შედეგად ერთი ადამიანია დაჭრილი. კაცი სხვადასხვა დაზიანებით კლინიკა ბაუშია მოთავსებული. მას ჭრილობა გულმკერდის არეში ცეცხლსასროლი იარაღით აქვს მიყენებული. მომხდარი TV25 ინციდენტში მონაწილე პირმა დაუდასტურა. მისი თქმით, საქმე პირადულია, რის გამოც დეტალებზე ვერ ისაუბრებს. ფაქტზე კომენტარს არაკეთებენ სასწრაფო სამედიცინო დახმარების ცენტრში. შინაგან საქმეთა სამინისტროს ცნობით გამოძიება სისხლის სამართლის კოდექსის 115 მუხლით დაიწყო, რაც თვითმკვლელობამდე მიყვანას გულისხმობს.